მოგესალმებით, ჩემი არხის გამომწერებო და ჩემი არხის სტუმრებო. ჩვენი სასაუბრო თემა, რა თქმა უნდა, იქნება ისევ უნივერსალური ენერგიები. დღეს მინდა აგიხსნათ ვიზუალიზაცია და მისი მნიშვნელობა. ჩვენს მიერ წარმოთქმულ ყოველ სიტყვას გააჩნია ენერგეტიკული სიხშირე. დღეს მისაუბარი მექნება ვიზუალიზაციაზე და ვიზუალიზაცია პლუს ფანტომი. ეხლა აგიხსნით, რაც ნიშნავს ფანტომი და რატომ გვჭირდება ჩვენ ფანტომის გამოყენება ყოველდღიურ ცხოვრებაში. ფანტომი ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ არამარტო ჩვენ თავთან მიმართებაში, არამედ ჩვენი ახლობლების დასახმარებლად, როგორც ახლო მანძილზე, ასევე დისტანციურად. ვიზუალიზაციის დროს არ აქვს მნიშვნელობა ჩვენს თავს ვუგზავნი კოსმეურ ღვთიურ ენერგიებს თუ სხვას. ამ შემთხვევაში ჩვენ ვასრულებთ ოპერატორის ფუნქციას. მიმართულებას ვაძლევთ უნივერსალურ კოსმეურ ენერგიებს კონკრეტული ადამიანის მიმართულებით. ვიზუალიზაციით ენერგიების გაგზავნა ხდება არამარტო ადამიანების მიმართულებით, არამედ ცენარეებზე ზემოქმედებად შეგვიძლია, საყვარელ ცხოველებზე, ფლორაზე, ფაუნაზე და ნებისმიერი მიმართულებით. ფანტომი ამ შემთხვევაში არის ჩვენი წარმოსახვის ნაყოფი და ის გვეხმარება ჩვენ აზრის კონცენტრირებაში. ვიზუალიზაცია ფანტომთან ერთად ლოცვის ძალას ბევრად აღემატება. ენერგეტიკული ინფორმაციული ზემოქმედების ეს საშუალება გამოიყენება მხოლოდ პოზიტიური მიზნებისთვის და არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს მასში ჩადებული ისეთი უარყოფითი აზრი ფორმა, როგორიცაა წევლა, ბოროტის სურვილები და ასე შემდეგ. არის ასეთი შემთხვევებიც, როცა ადამიანის მიმართ ვაგზავნით სრულიად პოზიტიური სურვილებით გაჯერებულ ენერგიას, მაგრამ ხდება ისე, რომ საციკეთ შედეგის მიღების ნაცვლად ვიღებთ გართულებებს. ხედველობაში მაქვს უნივერსალური ენერგიების მიმღების მხრიდან აგრესია, აგზნება, გაბოროტება, აგრეთვე პირად ცხოვრებაში სიტუაციების არევა, კარიერული კრახი და ბევრი არასასურველი მოვლენები. ხოლო ჯანმრთელობის მხრივ დაავადებების გამძაფრება. უმჯობესია, რომ თუ დავაპირებთ უნივერსალური ენერგიებით ჩვენი ახლობლის დახმარებას, შეუთანხმდეთ მას, რომ ჩვენ ამას ვაპირებთ. ადამიანისთვის მისაღები უნდა იყოს მკურნალობის ეს ფორმა. თუ ის სკეპტიკურად და ცინიკურად არის განწყობილი უნივერსალური ენერგიების საერთოდ არსებობის მიმართ, მაშინ ჯობს საერთოდ ამ თემაზე მასთან არც ვისაუბროთ. უნივერსალური ენერგიების ზემოქმედებამ ადამიანზე შეიძლება გამოიწვიოს უარყოფითი რეაქციები. ადამიანი რაც უფრო შორს არის კეთილშობილური თვისებებისაგან და რაც უფრო დაბინძურებულია მისი ენერგოინფორმაციული ველი, მით უფრო მკვეთრი გამოვლინებები იქნება მისი მხრიდან ფიზიკურ და მენტალურ დონეზე. თუმცა ეს უარყოფითი რეაქციები არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენს მიერ გაგზავნილმა ენერგიებმა ვერ იმუშავეს. პირიქით, კურნალი ენერგიები ასუფთავებენ ბიოველს. ჩვენზე სამყაროს მიერი ზედამხედველობა აქაც თვალნათლივია. ჩვენი მხრიდან კონკრეტული ადამიანის მიმართულებით კოსმიური ენერგიების გააქტიურებით აქტიურდება ნეგატიური ენერგიებიც. ისინი თავიანთი პოზიციების შენარჩუნებისთვის იწყებენ ბრძოლას. ამასთან არის დაკავშირებული ის მთელი რიგი უარყოფითი რეაქციები, რაც მოყვება ხოლმე უნივერსალური ენერგიებით მკურნალობას. ეხლა კი გაჩვენებთ, როგორ ხდება ფანტომის სახით ადამიანის მიმართულებით უნივერსალური ენერგიების გადაცემა. კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, რომ აღნიშნული ენერგოინფორმაციულ ველზე ზემოქმედების პროცედურა უნდა ჩატარდეს პაციენტის შეთანხმებით. ჩემი წინა ვიდეოებიდან უკვე ვიცით, როგორ გავააქტიუროთ ჩვენი ენერგიები, ანუ ეს ენერგეტიკული არხები.
ვუხახუნებთ ერთმანეთს ხელის გულებს, სანამ არ ვიგრძნობთ სითბოს ხელებს შორის. შემდეგ ვაშორებთ ხელებს ერთმანეთისგან და აი ვუყურებ ხელებს შორის სივრცეს. ხელებს შორის სივრცეს ვუყურებ და გრძნობ ხელებში თითქოს ჭიანჭველები დადიან, რაღაცა დაბუჟების შეგრძნება. და უნდა წარმოვიდგინო იმ ადამიანის ფიგურა, ვისაც მინდა რომ გავგზავნო უნივერსალური ენერგიები, სამკურნალო უნივერსალური ენერგიები და აი ეს პატარა გამოსახულება, ეგრეთ წოდებული ფანტომი. ფანტომი უნდა მოვათავსო აი ამ ხელებს შორის. ხელის გულებს შორის. ვიყენებთ ვიზუალიზაციის ტექნიკას. უკვე წარმოვიდგინე ფანტომი, აღნიშნული ადამიანის ფანტომი წარმოვიდგინე და ჩავსვი ამ ხელებს შორის. და მე ამ ადამიანს, რომელსაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, მე მინდა მას გავგზავნო კეთილი სურვილები, ღვთიური ენერგიებით, გამოჯანმრთელება იმ კონკრეტულ დაავადებაზე, იმუნიტეტის გაძლიერება და ვდებ, ესე იგი, ყველანაირად პოზიტიურ ენერგიას. კონცენტრირებას ვახდენ ამ ფანტომზე. ეს ფანტომი ხომ ის ადამიანია, ვისაც ვგზავნი ამ პოზიტიურ ღვთიურ ენერგიებს. მე ამ შემთხვევაში ვარ უნივერსალური ენერგიების გამტარი. კოსმოსურ ენერგიას, რომელიც შემოდის სხეულში ენერგეტიკული ჩაკრებით, ფელების დახმარებით, ამ ენერგიას ვაგზავნი ამ ქალბატონის მიმართ. ფელი რიგი სურვილებით, კეთილი სურვილებით. შეგიძლიათ დაყოვნდეთ ასე რამდენი ხანიც გნებავთ. ხელებს შორის უნდა გრძნობდეთ ენერგიის მოძრაობას, ენერგიის მოძრაობას ამ ფანტომის მიმართულებით. შეგიძლიათ დაყოვნდეთ რამდენიმე წუთი. ენერგიების გადაცემის სეანსი მთავრდება ასეთნაირად. ხელის გულებს ერთმანეთს ვადებთ და ვხურავთ ენერგეტიკულ არხებს. და მადლობას ვეუბნებით სამყაროს იმისათვის, რომ მომცა ამ სიკეთის გაკეთების საშუალება, რომ ადამიანს დავხმარებოდი უნივერსალური ენერგიებით. აი ასეთნაირად პროცედურა დამთავრებულია. დღეს ვისაუბრეთ ვიზუალიზაციაზე, ფანტომზე. და იცით რა არის? აი ლოცვასთან ერთად ხომ თან ვიზუალიზაციასაც თუ გამოიყენებთ, ლოცვა, ვიზუალიზაცია პლუს ფანტომი, ეს არის უკვე გაორმაგებულად ზემოქმედება ადამიანებზე. ოღონდ უნდა გახსოვდეთ, რომ აი ეს მეთოდი, როგორც ლოცვა, ისევე ვიზუალიზაცია, ფანტომი, ესენი უნდა გამოიყენოთ აუცილებლად მხოლოდ პოზიტიური განზრახვით. მხოლოდ პოზიტიური ენერგიები უნდა გააგზავნოთ ადამიანის მიმართულებით. არავითარ შემთხვევაში უარყოფითი აზრები არ უნდა ჩადოთ. რამდენადაც სამყაროში რა ენერგიასაც გავაგზავნით, ხომ? რა ენერგიასაც გავგზავნით, ის ენერგია გვიბრუნდება ჩვენ. ამიტომ უნდა ვეცადოთ ყოველთვის პოზიტივი გავგზავნოთ სამყაროში, რომ იგივე ენერგია დაგვიბრუნდეს ჩვენ და ჩვენი ოჯახის წევრებს. აი დღევანდელი ჩემი საუბარი დასასრულს მიუახლოვდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კეთილდღეობა, სულიერი სიმტკიცე და ღვთისმფარველობა.
ესეთი დადებითი განწყობით, კენჭვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.